ჩვენ გავაუმჯობესებთ სონიკს მის დინო სონიკის ფორმაში GTA 5-ში. დოქტორ ეგმანმა შექმნა ლეგენდარული დინო რობოტი და ვერავინ აჩერებს მას. ჩვენ მოგვიწევს ვიპოვოთ ლეგენდარული დინოზავრები, რათა განვავითაროთ ჩვენი დინო სონიკის ფორმა ყველაზე ძლიერამდე. შევძლებთ თუ არა დინოზავრების სამყაროს გადარჩენოს გადარჩენას? წავედით! დღეს საკმაოდ აღფრთოვანებული ვარ, რადგან ზოოპარკში მოვედი და აღმოჩნდა, რომ დღეს ლეგენდარული პრეისტორიული დინოზავრების სპეციალური გამოფენაა. ძალიან მინდა მათი ნახვა, რადგან ამბობენ, რომ რამდენიმე დინოზავრი იქნება. და როგორც ლეგენდა ამბობს, მათში ისეთი განსაკუთრებული ძალაა, რომ ვინც მათთან კონტაქტში შევა, დინოზავრად გადაიქცევა. ასე რომ ვნახოთ. ვაუ! აი ისიც, ეს არის ძალიან კაშკაშა და ძალიან ლამაზი დინოზავრი და სხვებთან ერთად თეორიულად კიდევ ხუთი ასეთია, სულ ექვსი გამოდის. ასე რომ ყველას მოსაძებნად მივდივარ. სწრაფად ყველამ აქედან წავიდეს. დოქტორ ეგმენი! დოქტორ ეგმენი, ეს ჩემი საქმე უნდა იყოს. ღმერთო ჩემო, ეს რა არის, რა ხდება აქ? მოიყვანა თავისი დამხმარეები და ესენი დინოზავრები არიან? ლეგენდარული დინოზავრები. ტა-ტა-ტა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება თქვენს დაღუპვაზე. მე, დოქტორი ეგმანი, მოვიპარავ ყველა ლეგენდარულ დინოზავრს, ჩემი ახალი მეგა დინოზავრით. ჩემი დოქტორ ეგმანის რობოტების არმიამ ეს გააკეთა და ახლა ისინი ყველა ჩემია. მათ გამოვიყენებ ჩემი ძალაუფლების გასაძლიერებლად და მსოფლიოს დასაპყრობად. დიახ. ო, არა, ჯანდაბა, ეს საქმე ძალიან ცუდად გამოიყურება. მგონი ჯერ არ შემიმჩნევია, ასე რომ არ ვიცი რა უნდა გავაკეთო. მათი დამარცხება შეუძლებელი იქნება. და მით უმეტეს თუ ყველა ლეგენდარული დინოზავრი ჰყავთ და ერთი წუთით ერთი მათ არ ჰყავთ, რა თქმა უნდა, ხომ დაავიწყდათ შესასვლელთან არსებული ლეგენდარული დინოზავრი. ასე რომ უნდა ვიყო სწრაფი, შემიძლია მისი ძალა გამოვიყენო და იქნებ ასე შევაჩერო. პატარა დინოზავრო, მომეცი შენი დინოზავრის ძალა. დიახ, ეს საოცარია. ეხლა დინო დინოზავრის ფორმა მაქვს, რა მაგარია. ეხლა დინო ეგმენს შევაჩერებ და ერთი წუთით რა ჯანდაბა მოხდა აქ? სად არის დინო ეგმენი? ვაი, დასულელი ხარ? აშკარად წავიდა რომ მსოფლიო დაიპყროს და დაანადგუროს. ჩვენ დანარჩენებმა ლეგენდარული დინოზავრები შევინახეთ, რომ მათი ძალა გამოვწუროთ და მას გადავცეთ. ასე ის ამ ძალას შეიცავს და გახდება ყველაზე გიგანტური და ძლიერი დინოზავრი მსოფლიოში. და გაჩუმდი ეხლა. ეგ მე ვიქნები. მე ვარ დინო სონიკი და აქ ვარ რომ უკანალი გაგიტეხო. მართლა? შენ მე უკანალს დამიტეხავ? შეუძლებელია რომ დამამარცხო და კიდევ უფრო შეუძლებელია რომ ლეგენდარული დინოზავრი იპოვო, იმიტომ რომ მე მას ასე დავმალავ. ვალა! სად იქნება დამალული ლეგენდარული დინოზავრი? გინდა მინიშნება? აქ არის. ჯანდაბა, მე საკმაოდ უბრალო დინოზავრის ფორმა მაქვს, ვერ შევძლებ მის დამარცხებას. ასე რომ უკეთესია ბრძოლა არ დავიწყო. სჯობს დინოზავრი ვიპოვო და ჩემი ახალი დინო სონიკის ფორმა გამოვიყენო. იმ სულელური ექიმ ეგმენის ხელქვეითის დასამარცხებლად. მაგრამ აქ ბალახი ძალიან მაღალია, მაგრამ ვერაფერს ვხედავ. კარგი, ის უნდა იყოს ზოოპარკში დამალული. ასე მითხრა. იქნება ქვეშა, არა? იქნება ამ კოიოტების გალიაშია. არ ვხედავ სადმე ოქროსფერ ნათებას. იქნებ შევძლო მისი პოვნა ამ წყეულში, აქ მხოლოდ ღორებია. თუმცა ერთი წუთით, ეხლა მე დინო სონიკი ვარ. შემიძლია ჩემი ახალი ძალა გამოვიყენო სხვა დინოზავრების მოსაძებნად. ამაში დარწმუნებული ვარ, ასე რომ თუ მოვიკრებ ყურადღებას, გამოვიყენებ ყნოსვას და ყველა ჩემს დინოზავრულ შესაძლებლობას. შევძლებ, დიახ? ასე ყველაფრის პოვნას შევძლებ. ეს ადამიანი არის. ესენი ღორებია, ისინი ძროხებია. იქ მხოლოდ კოიოტებია. ესენი უცნაური მწერები არიან. ესენი შიმპანზეებია. აქ მხოლოდ მეტი ადამიანია და ეს აქ პუმებია. უნდა გავაგრძელო ჩემი ხედვის გამოყენება. აქ შიმპანზეების ზონაში ვარ, ჯანდაბა. კვლავ ვიყენებ ჩემს ხედვას და აქ ბევრი ადამიანია. და რა არის ის, რაც იმ მხარეს ცალკეა? მოდით ვცდი აქედან მისვლას, აქედან. ერთი წუთით. ის იქ კი, დიახ, ვიპოვე, ძაღლი. პატარა ლეგენდარული დინოზავრი. ერთად ბევრად უფრო ძლიერები გავხდებით და იმ სულელს კარგად ვცემთ. მომეცი შენი ძალა. დიახ, აი ეს კი. აა. ო, დიახ, აი ეს ნამდვილად დინოზონიკის კარგი ფორმაა. იმ სულელ ექიმ ეგმენის მსახურს ორ-სამ რამეს ავუხსნი. ჰეი შენ, მე ვიპოვე ლეგენდარული დიოსავრი. რა? როგორ არის ეს შესაძლებელი? ხომ ძალიან კარგად იყო დამალული. კარგი, არ მაინტერესებს, რადგან მე შენ. დაიწყნარე ცოტა და გამოსცადე დინოზავრების ძალა. დინოზავრების მორევი, დიახ. ასე დავრწმუნდები, რომ აღარ შემაწუხებ, ოიღბლო. კარგი, ეხლა ის სრულიად დამარცხებულია. ეხლა შემიძლია ეს საოცარი დინოზავრის ძალა გამოვიყენო, რომ დანარჩენები დავაბრუნო და ჩემი ფორმა დინო დინოსონიკად განვავითარო. ასე რომ მივდივარ. დაახურეთ ზოოპარკი განსაკუთრებული შემთხვევებისთვის, რადგან მე სხვა ლეგენდარული დინოზავრების გადასარჩენად მივდივარ. დიახ. კარგი, ბოლოს და ბოლოს აქ ვარ, მზად ვარ ამ გამოწვევას შევეჭიდო. ის, ვინც ლეგენდარული დინოზავრის ხელში ჩაგდებას მოისურვებს, რომელსაც მე ვიცავ, მოუწევს გადალახოს მთელი საშინელი სიკვდილის პარკური. და ეს ყველაფერი არაა. შემდეგ კი მოუწევს დამამარცხოს ჩემს პირად კოლიზეუმში. ვაუ, ეს რთულად გამოიყურება. მაგრამ თუ ვინმეს შეუძლია ამის გაკეთება, ეს მე ვიქნები. ასე რომ დავიწყოთ. იწყება ყველაზე მომაკვდინებელი პარკური. წავედით! საკმაოდ რთულად გამოიყურება და მგონია რომ ჯობია ქვემოთ არ ჩავიხედო, რადგან ძალიან თავბრუსხვევას იწვევს. განვაგრძობ ასვლას გაჩერების გარეშე და წავედით. ეხლა მე გავრბივარ და ფრთხილად უნდა ვიყო, არ უნდა ჩამოვარდე. ფრთხილად გავივლი. ჩემი დინოზავრის ძალები დიდად არ მეხმარება ამ პარკურში, სადაც ასე ფრთხილად უნდა ვიარო. და ვხტები! შესანიშნავია. სიჩქარეს ვიმატებ და ვხტები კიდევ ერთხელ. დიახ. ცოტა რთულია, მაგრამ თითო-თითოდ შემიძლია გავაკეთო. წავედით. იდეალურია. თითქმის ჩამოვარდი იქ, მაგრამ მოდი უკნიდან ვხტები. და გამომივიდა. დიახ. ეხლა მხოლოდ აქ უნდა ავიდე და შემდეგ გამოწვევას შევეჭიდო, რომელიც საკმაოდ რთულად გამოიყურება. კარგი, ამ საბურავებს შევძლებ გადავლას. თუმცა ქვემოთ ხურება საშინელია, ძალიან მეშინია, მაგრამ გამომივიდა, შესანიშნავია და ახლა ისევ ეს ნახტომებია. ვხტები იქ. უკან მივდივარ და ისევ ვხტები. უკან და კიდევ ერთხელ ვხტები. წავედით. ასე უნდა გაკეთდეს. დიახ, წავედით. იდეალურია. კიდევ ერთი ნახტომი აქ და კიდევ ერთი იქ. უბრალოდ ასე უნდა გავაგრძელო და ეხლა პირდაპირ იქ შემიძლია გადავხტე. ვაუ! საკმაოდ მარტივია თუ მკითხავთ. ეხლა აქედან უნდა მოვიდე და მართლა ძალიან მარტივია. თუ მარჯვენა გზა დაბლოკილია, მარცხენაზე მივდივარ და მერე მარჯვენაში შევდივარ. მარტივი ჩანდა, მაგრამ საბოლოოდ ცოტა უფრო რთული აღმოჩნდა ვიდრე ველოდი. მაინც, უი, აქედან გადავხტები. უი, ძლივს გადავრჩი, თითმის დავარდი. ეხლა აქედანაც შემიძლია მოვიდე, მაგრამ ძალიან ფრთხილად რომ არ ჩავარდე. წავედით. ასე მივდივარ. შესანიშნავია. ცოტა კიდევ დაავალ. ავდივარ, ავდივარ, ავდივარ. გადავხტი ღობერთი ღობეზე. გადავხტი ამ მანქანას და ეხლა უნდა ჩავიდე, მერე ავიდე. წავედით, წავედით. რა რთულია. დიახ, ისევ გადავხტი ღობეზე. საოცრად გამომდის. ჩავდივარ და დიახ. ეხლა უნდა გადავლახო ეს გამოცდა, რომელიც საკმაოდ საშიშად გამოიყურება. იქნებ აქედან მოვიდე. უი, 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 დამაგდო. ჯანდაბა, თითქმის ჩავარდი სიცარიელეში. ალბათ უკეთესია ამ მხრიდან მოვიდე. და ეს თავში მომხდა. მოდი, კარგად უნდა გადავიდე. მგონია რომ ყველა მათგანის აცილება შემიძლია. ვნახოთ ეხლა და კი! კარგი, შევძელი. წავედით, მხოლოდ ამ ბოლო პაზამდე უნდა მივიდე. უნდა მივხვე წრიულ მოძრაობას ზუსტად აქ. ცოტა უნდა დავაჩქარო. და შევძელი. ახლა აქედან ვარდები. და კი, ვარდნა იდეალურია. ბალანსი უნდა შევინარჩუნო და ზუსტად აქ დავეშვა. ჰეი, შენ, მომეცი ის ლეგენდარული დინოზავრი, თუ არ გინდა ჩემი დინოსონიკის ძალა გამოსცადო. ვინ გონია თავი? აქ უნდა დამამარცხო ყველა ამ ხალხის წინ და მერე. მოდი აქ და მერე რა, სცადე ეს, ეს და ეს. ეს ჩემი დინოზავრის ძალაა, მოგწონს, რადგან რაც გინდა ყველაფერი მაქვს. დარტყმები, დარტყმები, დარტყმები და კიდევ დარტყმები. და თუ გინდა კიდევ შეგიძლია პირდაპირი დარტყმაც მოგცე, საჩუქრად. დიახ. კარგი, ძვირფასო დოქტორ. ეგმენის ხელქვეითო მგონი საკმარისია, არა? მოდი ისე რომ ვერავინ შეამჩნიოს, ცოტას დაგაწვები და კიდევ შევხვდებით. ნახვამდის! ეხლა გავათავისუფლებ ლეგენდარულ დინოზავრს და შევიწოვი მის მთელ ძალას. დიახ, მომეცი შენი ძალა და ერთად შევქმნათ დინოსონიკის ახალი ფორმა. ჰა! სწრაფად მეგობარო, შენ მხოლოდ 20 წამი დაგრჩა რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარი, რათა გააუმჯობესო ტინო დინოსოსონიკის ფორმა. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას ტინოა, სტინო, დინოსონიკი, შეგიძლია მიიღო დინოზავრი. ასე რომ შენს ადგილას მე ვიჩქარებდი, დრო გვეწურება. არა, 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 არა. დიახ, ეს ნამდვილად კარგი დინოზავრის ფორმაა. ეხლა ამ ძალით წავალ და გადავარჩენ დანარჩენ ლეგენდარულ დინოზავრებს. დამელოდეთ, მოვდივარ. და აი აქ ვარ. ჰო, როგორც ჩანს ეს ქალაქი მთლიანად გაანადგურა დოქტორ ეგმანმა და მისმა დამხმარეებმა. უკვე დაიწყეს ქაოსის გამოწვევა. მხოლოდ ნანგრევებია და კიდევ მეტი ნანგრევი ჯანდაბა. უნდა ვიპოვო დამნაშავეები და ვაიძულო პასუხი აგონ ამ ყველაფერზე. ამ ქალაქს უკვე აღარ აქვს ხსნა. სად ხარ ეგმანო? მოდი აქ! ჩემი ხელქვეითი რობოტები გაანადგურეს მთელი ქალაქი და ეხლა შენზე გადმოვლენ. ვერასდროს დაამაცებ მათ ყველას და ვერასდროს დაიბრუნებ ლეგენდარულ დინოზავრს. ეს შენ გონია ასე, მოიცადე ერთი წუთით. რა ჯანდაბაა, რამდენნი არიან? მოდი აქ. აჩა, აჩა! აირეთ ეს რობოტებო. ჰა, ეს არის დინოზავრის ძალა. აიღე ესეც და ესეც. წავედით. დიახ, დიახ, აჩა! დინოზავრის ღრიალი! დიახ, ყველას დაგამთავრებთ. კარგი, უკვე. ძალიან ბევრი რობოტია. გგონიათ რომ ზიანს მომაყენებენ, მაგრამ სინამდვილეში მინიშნებებს მაძლევენ. სად არის ორიგინალი? ჩამ, ჩამ. აი ეს მიიღე. და თუ აქ გამოჩნდნენ რობოტები, ეს ნიშნავს, რომ ორიგინალი აქ არის. ახლავე. აი მიიღე ეს. დიახ, დიახ, დიახ. სად ხარ წყეულო დოქტორ ეგმენ? აუცილებლად გიპოვი, გინდა თუ არა. აქ არ ხარ. შეიძლება თუ ამ გზით წავიდე, საკმაოდ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან შორს ვერ წავა. დარწმუნებული ვარ, აქ შემოვიდა ამ უცნაურ სასაფლაოზე, ამ გზაზე. ხო, მგონი სწორად მივხვდი. დინოზავრის ღრიალი! გამეცალეთ გზიდან რობოტებო, გამოჩენასაც ვერ მოასწრებთ. ეი, წავედით! მიიღეთ ეს! ხო, აქედან გაედრიეთ. ჰეი, დინოსონიკო, ყველას შეგჭამთ. ხო, ამ ძალას ვერაფერი დაუპირისპირებთ. მიიღეთ ეს! დინოზავრის ღრიალი! ხო, რა ძალაა ეს? ბევრად უფრო სწრაფი ვარ და ვხედავ, რომ ჩემკენ მოდის რობოტი. ვერ შემაჩერებს, ვერც შენ. არ აქვს მნიშვნელობა, რამდენი მოვლენ. ვერ შემაჩერებთ. დოქტორ ეგმენ, შენი სულელი რობოტები ვერ მომერევიან. გამოჩდი და დავასრულოთ ეს ყველაფერი. ხო, კარგი. მომეცი ლეგენდარული დინოზავრი. ეს შეუძლებელია სულელებო. ჩვენი ბოსი დინო ეგმენი დაიპყრობს მსოფლიოს. ჩუმად იყავი. გეყოფა ზღაპრების მოყოლა, ვერავინ გაუმკლავდება ნო დინოზავრს. იმედია ეს უკვე კარგად გაიგე. ეხლა გაგათავისუფლებ პატარაო და შენ მომცემ შენს მთელ ძალას. ხო, დროა ნახო ჩემი ახალი ფორმა, დინოზონიკი. ხო, რა საოცარი დინოზავრის ძალა მაქვს ახლა და ამ უზარმაზარი ძალით შემდეგ დინოზავრზე მივდივარ. ლეგენდარული დინოზავრი, ხო? და აი ბოლოს და ბოლოს მზად ვარ ნებისმიერ გამოწვევისთვის. კეთილი იყოს შენი მობრძანება დიდ კოლიზეუმში. დინოზავრი, დოქტორ ეგმენის. გინდა შენი პატარა ლეგენდარული დინოზავრი დაიბრუნო, არა? ამის გაკეთება მხოლოდ მაშინ შეგიძლია, თუ ლეგენდარული ბნელი ეგმენი კოლიზეუმში ბრძოლაში დაამარცხე. და გაფრთხილებ, რომ ჩემს ანგარიშზე 1000 გამარჯვებაა და არც ერთი მარცხი. კი, არ მაინტერესებს რითაც იწონებ თავს. კარგად გცემ, მერე ლეგენდარულ დინოზავრს გადავარჩენ და წყეულო, რა დარტყმა იყო ეს? გამიშვი! გამიშვი! ჰო, ძლიერად დავიწყეთ, ძალიან ძლიერი ხარ, მაგრამ მე დინო დინოსონიკი ვარ. ჩა, საოცარი ძალა მაქვს. უა! და ამას დაგიმტკიცებ, რომ კარგად გცემ. შეხედე იმ ქვას. უა! კარგი, ფრთხილად უნდა ვიყო. არასდროს არავის დაუმარცხებია ის. მაგრამ იცი? ყველაფერს აქვს პირველი შემთხვევა. პედ! ჰო, საიდან აქვს ამდენი ძალა? აი ეს, მიიღე. ჩო, ჩო და ერთი კარგი ქვა. ჯანდაბა. შეუძლებელია მისი შეჩერება, მაგრამ მე შემიძლია ამის გაკეთება. აი, კიდევ მეტი ქვები, ვერ შემაჩერებ. ჩაო, აი ეს მიიღე. ეს და ეს. ოჰოჰო, ნახე ჩემი მთელი ძალა, ძალა! უკვე ჩემი ხარ, წავედით. არ ვაპირებ გაგიშვა. მოგცემ ჩემს მთელ დინოზავრის ძალას და დაგამთავრებ. მაგარია, ეხლა ლეგენდარული დინოზავრი ჩემი იქნება. მერე რა? ჯერ კიდევ არ დამისრულებია შენთან. წავედით, წავედით. ამიტომ მოუგია ამდენი ბრძოლა. ნახვამდის. ამ კოლიზეუმს მე დავიპყრობ. წავედით, წავედით, წავედით. აღარასდროს გნახავ, შეუიღბლო. მოიცადე, მოდის. ჯერ კიდევ არ დამისრულებია. აი მიიღე ქვა. სხეულო, არ დაუშვებ, რომ მსოფლიო დაიპყროთ. იმ დინოზავრებს თავისუფლება ეკუთვნით. და მე ვიქნები ახალი დინო დინოსონიკი, რომელიც მათ გადაარჩენს. ვერ დავნებდები. მოგცემ იმდენ დარტყმას, რამდენიც საჭირო იქნება, სულელო დოქტორ ეგმან. და ამას ერთხელ და სამუდამოდ დავასრულებ ჩემი საბოლოო დარტყმით. სცადე, აი ეს! და ახლა არ გავიგო რომ ადგები, სულელო. ეხლა კი პატარა დინოზავრო, აქედან გაგიყვან. დიახ, და ახლა დროა რომ ძალები გავაერთიანოთ ახალი და გაუმჯობესებული დინოსონიკის ფორმისთვის. ეს საოცარია ძალა, რაც ახლა მაქვს, ქერცლები, სიმტკიცე. ამით შევძლებ ვიპოვო უკანასკნელი ლეგენდარული დინოზავრი და გავხსნა ჩემი საბოლოო ფორმა. ასე რომ, წავედი! ჰო-ჰო-ჰო, აი აქ ვარ ბოლოს და ბოლოს. და ეს რა არის? წრე? დიახ, მე ვარ დოქტორი ეგმენი, ყველაზე სწრაფი ყველას შორის, ჩემი საოცარი მოტოციკლის წყალობით. არასოდეს არავის მოუბია ჩემთვის რბოლაში და შენც ვერ შეძლებ ამას, რადგან თუ შეძლებ ჩემ ჩემს გადასწრებას მთელ წრეზე. თუ შეაგროვებ ყველა რგოლს, რომელიც მიმოფანტულია, შეძლებ დაიტოვო უკანასკნელი ლეგენდარული დინოზავრი. საერთოდ დოქტორი ეგმანი არც კი მიხვდის ამისთვის, ამას უბრალოდ სიამოვნებისთვის ვაკეთებ. მაშ წინ წავიდეთ, რადგან ჩემი დინოზავრის მოტოციკლი უკვე მზადაა. მოემზადე მტვრის ჩასაკლაპად. რბოლა იწყება სამიდან. მოემზადე მტვრის ჩასაკლაპად. რბოლა იწყება 3 2 1, წავედით. მიდი მუზერო, უკვე აგვიანებ. დიახ. პირველი ბეჭედი ჩემია. ეს ძალიან მარტივი იქნება, ზედმეტად ადვილია. ეი, ერთი წუთით, რა გასაკვირია რომ რბოლებს იგებ თუ მხოლოდ თაღლითობ. მოტოდინოზავრო, წავედით, უნდა გადავარჩინოთ ის საწყალი ლეგენდარული დინოზავრი, ხო? ცოტა გვიან ვართ, მაგრამ მაინც გაგასწარით, სულელო. ასე რომ წავედით. ბოდიში დოქტორ ეგმენ, მაგრამ ეს რბოლა ჩემი იქნება. წავედით. მან წაიღო რგოლი, ჯანდაბა. უკვე სამი რგოლი აქვს და მე ნული. მაგრამ თუ აქედან მოვალ, ხო? ერთი ჩემი იქნება. წავედით, დოქტორ ეგმენ, რა გჭირს? მე ჩემს თავთან ვარ, მე ვარ საუკეთესო. კიდევ ერთი რგოლი მაქვს, ხო? და ესეც ჩემი იქნება, წავედით. და ნახე რას ვაკეთებ. აქედან მოვდივარ, ხო, ბრუნი? და ამ მხრიდან შევდივარ. ამას არ ელოდი, უბრალოდ ასე უნდა გავაგრძელო. წავედით, კიდევ ერთი რგოლი ჩემია. და ამ გზით შეუძლებელია დამეწიოს. შეიძლება დინოზავრი ვარ, მაგრამ მაინც სონიკი ვარ. და ეს მაძლევს ყველაზე სწრაფს. ყველა რგოლი ჩემია და ვერ მეწევი. ხომ ვერა, ხომ არა? იმ რგოლს გადავახტი. და ის წაიღო. არა უშავს. ნახე, ნახე, ნახე როგორ ვპრინავ მოტოციკლით და ესეც ჩემი იქნება თუ არა. არც ერთმა არ ავიღეთ, მაგრამ მგონი რგოლებში ისევ წინ ვარ და რბოლაშიც. მხოლოდ ესეც უნდა მოვიგო. ძალიან კარგი, თუ ასე გავაგრძელებ, გამოვა. წავედით, წავედით და არა, ის წაიღო. იქნებ აქედან მოვატყუო? ატყუო. ჰო, როგორ მოგეწონა ეს დოქტორ ეგმან? ვეშვები და რგოლი ჩემი ხდება. წავედით, წავედით, წავედით! შესანიშნავად გამომდის. კიდევ ერთი ჩემია. ეხლა კედლებზე ვითამაშებ, ცოტა პარკურს ვაკეთებ. ერთი მხრიდან მეორეზე. რას იტყვი ამაზე ეგმან? ვერ დამეწევი თუ ასე კარგად ვმართავ. ხო? თუმცა ძალიან ახლოს მომყვება. აშკარად კარგი მოთამაშეა. მაგრამ ეს ბეჭედი ჩემი იქნება. წავედით, წავედით, წავედით! მე ვიქნები ყველა დროის საუკეთესო დინოზავრი. და მე შევაჩერებ დოქტორ ეგმენის შემოჭრას. კიდევ ერთი. რა მაგრად გიგებ ეგმან, შენ ამას ვერ შეძლებ. ვერ დამეწევი ეგმან. მით უმეტეს ახლა, როცა ფინიშის ხაზს ვუახლოვდებით. და ბოლო ბეჭედიც მე მიმაქვს. დიახ. რბოლა ჩემია. ასე რომ დოქტორ ეგმან, მგონია რომ პატარა ლეგენდარული დინოზავრიც ჩემი იქნება და შენ რბოლა წააგე. რასაც აკეთებ, ეგ მე ვარ. შენ დამოიყენე ჩემი ხრიკი და ჩემზე ადრე გახვედი. ვაი, როგორ არ მომწონხართ თქვენ, ვინც გამოგონილ მიზეზებს იგონებთ. დინოზავრის დარტყმა. დიახ. ვერც მოტო, ვერც დოქტორ ეგმენი აღარ დარჩა. ეხლა მომეცი უფლება გაგათავისუფლო პატარაო. დიახ. დადგა დრო რომ გავხსნათ დინო დინოსონიკის საბოლოო ფორმა. წავედით! ასე! მე ვარ საოცარი დინოსონიკი საბოლოო ფორმაში, ძალებით გიგანტური ზომით და მზად ვარ შევაჩერო სულელი დინო ეგმენი. დიახ! დიახ, საბოლოოდ აქ ვარ. რა ჯანდაბა გააკეთე, ქალაქი განადგურებულია. არა, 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 არა. ო! მე კიდევ შევიწოვე ყველა ლეგენდარული დინოზავრის ძალა. ჩემი საყვარელი დინოზავრი დაუძლებელია. მე დაგასულებ. რას გააკეთებ? ვერ დავუშვებ ამას. ჩავრთავ ჩემს მთელ დინო-დინოსონიკის ძალას, რომ ეს შევაჩერო. წინ! მოდი ვნახოთ, ჩვენგან რომელი უფრო ძლიერია. დინოზავრის სხივი. დიახ, დიახ. წინ, წინ! დაგამთავრებ სულელო რობოტო. ჰა, არ მაინტერესებს რამდენად გაძლიერდები. ეს ის მომენტია, როცა სამუდამოდ დაგამთავრებ. ეჩა, ყველა დინოზავრისთვის, მათთვის ვისაც აკლია, მიყენებული ზიანისთვის, ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც სცადე დაგემარცხებინა. და ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც ბოლო მოუღე. დადგა დრო, რომ დინო დინოსონიკმა გაათავისუფლოს თავისი უმაღლესი ძალა. ეხლა კი? აი ღეს! რა მოხდა? გტკივა, რადგან კიდევ მაქვს. მოდი აქ. ახლავე, მე ვიქნები ის დინოზავრი, ვინც შენს ბოლოს მოუღებს. მე ვიქნები ის, ვინც გადარჩება. მე ვიქნები გამარჯვებული და ის, ვინც გაგანადგურებს. ჩემს დინოზავრის სხივით. რა მოხდა? კიდევ მოდიხარ. ვიცოდი, რომ ეს საკმარისი არ იქნებოდა. ამიტომ დროა მთელი ჩემი ძალით გაგანადგურო. წავედით, წავედით! ძალიან ძლიერია. აშკარად ბევრად გაძლიერდა, მაგრამ მეც გავძლიერდი. მე დინოზავრებთან გავერთიანდი, რომ ყველა გადავარჩინო. და იმისთვის რომ დავამტკიცო, რომ მე ვარ ნამდვილი ძლიერი, ყველასთვის ცნობადი და შეუჩერებელი დინოზავრი, სონიკი. ამიტომ ბოლომდე ვიბრძოლებ ჩემი პრეისტორიული მეგობრებისთვის და გავანადგურებ ამ სულელურ რობოტს, რომელიც შენ ააგე, ეგმენი. ეს შენი დასასრულია და ამას ეხლა ნახავ. ეხლავე! გაპრინდი და მიიღე ჩემი სხივი. და ეხლა ამას დავასრულებ ჩემი დინოზავრის საბოლოო აფეთქებით. ო, დიახ, ჩემი კბილების და ფრჩხილების სიმახვილემ შეძლო შენი დამარცხება. ეხლა მთელი მსოფლიო კვლავ განთენდება და ყველა ბედნიერია, რადგან დინო სონიკმა ისინი გადაარჩინა. ეხლა მე წავალ და გავათავისუფლებ ლეგენდარულ დინოზავრებს, რათა ისინი საბოლოოდ თავისუფლები და ბედნიერები იყვნენ. და აღარასოდეს არაფერი და არავინ ავნებს მათ. არც მათ და არც სხვას, რადგან ეხლა მათ ახალი დამცველი ჰყავთ. ნამდვილი, შეუდარებელი და დაუმარცხებელი დინო სონიკი! ო, დიახ!.